Vin gaitqo axalgazrda khali saxlidan romelits mogvianebit mokles. Politsiam savaraudot ukve itsis mqlelis vinaoba romelsats am dromde ezebs. Gamozieba moklulis mobilur telefonshi shesuli zarebi sheisavla. 22 tslis Kheti Javakhishvili gansakutrebuli sisastikita mokluli. Khelebi mavtulit konda shekruli da tavshi savaraudot kva chaartqes. Georgi Kvizhinadze arqvebda danashaulis detalebs da akhla pirdapir etershi moguqveba. 22 წლის Kheti Javakhishvili სასიკვდილოდ სავარაუდოდ მისმა ნათლიიშვილმა გაიმეტა. Ახალგაზრდა კაცის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე აქვს, ის იდენტიფიცირებულია, თუმცა საკმაოდ დიდი დრო გავიდა ამ მკვლელობის შემდეგ და ჯერჯერობით დაკავებული არავინ არ არის. გომელაურის უწყებამ გამოძიება ასმერვე განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. Თუ რა მოხდა ლილოს დასახლებაში, დეტალები შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. Ეს დღეს მოკლული 22 წლის Kheti Javakhishvili ახალგაზრდა ქალი სასიკვდილოდ სავარაუდოდ ნათლიის შვილმა გაიმეტა. Სწორედ ამ ადგილას ნახა სასტიკად მოკლული 22 წლის Kheti Javakhishvili ცხედარი მისმა მამამ. შემთხვევის ადგილი რამდენიმე მეტრში მდებარეობს მოკლული სახლიდან. Ფორმულას ინფორმაციით ახალგაზრდა ქალს სავარაუდოდ მისმა ნათესავმა ღამის საათებში დაურეკა და სახლიდან გაიყვანა. Რამდენიმე მეტრში ხის საამქროსთან მიიყვანა. Სავარაუდოა, რომ ამ დროს ჩაარტყა თავში ქვა. Უკვე გათიშულ გოგოს კი ხელები შეუკრა. Შემდეგ კი ცივი იარაღით მრავლობითი ჭრილობები ყელსა და ზურგის არეში მიაყენა. Მართულითაც ყונה ხელები შეკრულიო და დასახშირებული იყო რა. 22 წლის Kheti Javakhishvilis ნათესავების ინფორმაციით პოლიცია სავარაუდო ბრალდებულის კვალზე მოკლული ქალის მობილურ ტელეფონში დაფიქსირებული ზარების მეშვეობით გავიდა, რომელიც მკვლელობამდე ცოტა ხნით ადრე ჯავახიშვილის ტელეფონზე შევიდა. მოკლული ქალის ახლობლები ეჭობენ, რომ დამნაშავე მსხვერპლი სწორედ თანხის გამოძალვის მიზნით გაიყვანა სახლიდან. ტელეფონი უპოვია და ტელეფონის მიხედვით რაღაცა ნარეკიზე და თუ რაღაცა იპოვეს არვე. Ამ გოგოს ტელეფონი იმო ეკრანი იყო გატეხილი, მაგრამ აიც ამათაც ნახავი რა, მე მგონი რომ და იმ ბიჭის ნარეკი იყო. ბოლო ნარეკი ეგ იყო და ვაი ვისაც ლაპარაკებოდა და 22 წლის გოგო სახლიდან ღამის 2 საათზე გავიდა. ოჯახის წევრებმა მისი ძებნა მალევე დაიწყეს. Რამდენიმე საათიანი უშედეგო ძებნის შემდეგ კი დაახლოებით დილის 10-ის ნახევარზე დასახიშრებული და ორმოში ჩაგდებული შვილის ხედარი მამამ ძველი ხის საამქროს შენობასთან იპოვა. ტელეფონზე ანდა უმესი ჯან რაღაცა და სახში იყო როგორ არა. ვინ ნახა ხედარი ეს? თავისმა საკუთარმა მამამ. დილით რომელ საათზე ნახეს ხედარი? სავარაუდოდ ამნაშავე მოკლული Kheti Javakhishvilis მეზობლად ცხოვრობს. ის ესპანეთიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა და ბებიის სახლში იმყოფებოდა. ოჯახი კომენტარს არ აკეთებს. უცნობია მისი ადგილსამყოფელი. სავარაუდოდ ამნაშავის სახლთან დილიდან სამართალ დამცველები პატრულირებენ. ესპანეთში იყო კაცო, ესპანეთში იყო დედა. როდის თუ ჩამოვიდა და როდის ჩამოვიდა? ეს ბიჭიც იქ იყო ესპანეთში. ესპანეთში იყო კაცო. ბები არის ეს იმ ბიჭიც, როგორც აპობე. ბები მარტო ბებია, ცხოვრობს თუ სხვა? ბებია და დედა და ისინი არ ვიცი. ვიღაც ბიჭებიც ცხოვრობენ მაგ სახლში თუ არ ცხოვრობენ? არა, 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 არა. ბებია დედა თავისი ოჯახით. მეტი არა. კვლობის ადგილზე მუშაობა კრიმინალისტებმა და კინოლოგებმა რამდენიმე საათის წინ დაასრულეს. დამნაშავის ძებნის ოპერაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. რატომ ვერ იწყება პირდაპირ ავიამიმოსვლა?